ეს გზა, რომელზეც მე ახლა მოვდივარ, ჩვენი წინაპრების მიერ აშენებულია სულ ცოტა 3000 წლის წინ. Და ეს გზა მიდის ქალაქში, რომელიც უფრო დიდია, ვიდრე ქართლის სამეფო, რომელიც ფარნავაზმა დააარსა ძველ წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეში. ეს არის ქალაქი უფლისციხე. ისტორიული წყაროები უფლისციხე დააარსა ქართლოსის შვილიშვილმა უფლოსმა. Და სწორედ მის სახელს ატარებს ეს მისტიური ქალაქი, რომლის დანიშნულებაც კი დღემდე მეცნიერებს შორის დავაარწმევა. მოდით წავიდეთ ამ ქალაქში და დავათვალიეროთ. ეს არის ქალაქის მთავარი შესასვლელი. შეხედეთ, მარჯვნივ მარცხნივ იდგა ეს კოშკები და თქვა, რომ აქ იყო გადიოდა კედელი, რომელიც იცავდა ქალაქს და ქალაქის შესასვლელს. ეს ნარჩენები რაც არის ახლა, ხო, ეს არის 10 საუკუნის, მე-9 საუკუნის უფრო გვიანდელი, ისე რა სასაცილო არა, როდესაც ვთქვათ, რომ 10 საუკუნის ძეგლი შეიძლება იყოს უფლისციხისთვის გვიანდელი, მაგრამ მართლაც ასეა, ის ისტორია როგორც გითხარით, ძალიან ძალიან ადრე იწყება. გავაგრძელოთ მოდი მოგზაურობა ჩვენ ამ ქალაქში. ზოგადად ამ ქალაქის შესახებ ძალიან ცოტა ისტორიული წყაროები არსებობს, ამიტომ არქეოლოგები ცდილობენ ხოლმე, რომ თავიანთ დასკვნები ზუსტად არქეოლოგიური არტეფაქტების აღმოჩენის შემდეგ გააკეთონ. მე მინდა ყურადღება მიაქციოთ აი ამ ორმოებს, როდესაც არქეოლოგებმა ეს ორმოები გაწმინდეს, აქ აღმოჩნდა უამრავი საქონლის ძვალი. ამავე დროს აი აქ როდესაც დაიწყეს მუშაობა, ნახეს რომ იყო საკურთხეველი და რაღაცა ორმო. ფიქრობენ აქაც არქეოლოგები, რომ ეს იყო ქალაქში შემოსასვლელი პირველი ტაძარი, სადაც ადამიანებს თაყვანი უნდა ეცათ ამ ქალაქისათვის, ამ ქალაქის წესებისათვის და შესაძლოა შეეწირათ აი აქ. ყველა მეცნიერი თანხდება იმაზე, რომ უფლისციხე არის უძველესი სამისნო ქალაქი, ანუ უძველესი რელიგიური ქალაქი, სადაც ცხოვრობდნენ ქურუმები და სადაც ცხოვრობდა მათი მოსამსახურე პერსონალი. თუმცა რა ვიცით იმ რელიგიის შესახებ, რომელიც ამ ქალაქში იყო, ალბათ ძალიან ცოტა. ქალაქი დაყოფილიყო რამდენიმე კვარტალად, აი მე მაგალითად ერთი კვარტალიდან ხატავდივარ მეორეში. ეს არის გზა, რომელიც ყოფს ერთ უბანს მეორე უბნიდან და ეს უბანი, როგორც ბევრი ფიქრობს, იყო მონების უბანი და აი ესენი რაც არის შემორჩენილი, ხო? ფიქრობენ, რომ ეს არის საცხოვრებელი სახლების ნაშთები. სხვათა შორის უფლისციხეს აქვს ესეთი ლეგენდა, რომ ეს არისო მონების ქალაქიო. და მონებს ამუშავებდნენ აი ამ გამოქვაბულების გასაკეთებლად და აძლევდნენ ხელში წერაქვს, რომელსაც ბოლოში ჰქონდა თურმე ოქრო. არის ეს ლეგენდა, რა თქმა უნდა. და როდესაც ეს წერაქვი ცდებოდა და ბოლოში ჩადიოდა, იმ ოქრომდე როდესაც მივიდოდა, მონა იღებდა თავისუფლებას და აი იმ ოქროსაც. აი ეს არის უფლისციხის მთავარი კედელი, მთავარი ზღუდე, რომელიც გვიყვება ამ ქალაქის სამი ეპოქის შესახებ. აი ეს არის მთავარი კედელი უფლისციხის შემოსასვლელის და ამას მინდა დავაკვირდეთ განსაკუთრებით. და ამის შენებლობის კულტურას. აი ესეთი დიდი ბლოკები, რო ვთქვათ, რაც არის აშენებული, ეს არის ელინისტური ხანა, დაახლოებით 2500 წლისდანდელი 2600 წლისდანდელი პერიოდი. აი ეს უკვე არის ანტიკური ხანა, ანუ რომაული პერიოდი, დაახლოებით 2000 წელი, 1800 წელი წლისდანდელი. რაც შეეხება აი ზედა შენებლობის კულტურას, შეხედეთ, ეს არის უკვე შუა საუკუნეები, მე-12 საუკუნეები. ანუ უფლისციხეში ცხოვრების კვალზე, უფლისციხეში ცხოვრების კვალზე, აი ეს კედელი გვიყვება, რომ აქ იყო განუწყვეტელი ცხოვრება ადამიანების. ძალიან საინტერესო არის ასევე აი ეს ღრმა ჭრილი, რომელიც არის, რა ვიცი, ალბათ 5 მეტრის სიგრძის მაინც. რა დანიშნულება შეიძლება რა ჰქონდა ამას, წარმოიდგინეთ ანტიკურ ხანაში, არა? როდესაც პირველი მზე ამოდის აქ აღმოსავლეთიდან, პირველი მზის ხივი თურმე შემოდის ზუსტად აი აქ. და მზის ხივი შემდეგ შემოდის და ეცემა აქ. და ეს არის უძველესი სარიტუალო მოედანი. ანუ როდესაც მზე ამოდიოდა, პირველი ხივი როდესაც შემოდიოდა აი ამ ჭრილში და აქ ეცემოდა, ქურუმი ძველი აღმოსავლური წესების მიხედვით თურმე აქ სწირავდა უკვე ხარს. ეს არის უფლისციხის ერთ-ერთი თავარი დარბაზი და თავარი ტაძარი, როგორც ამბობდნენ. მე მინდა დააკვირდეთ აი აქაურობას
ნახეთ ადამიანის მიერ როგორ არის გამოკვეთილი საფეხურები, ეს არის, რა თქმა უნდა, ეს დასაჯდომები. ასეთივე სკამი არის მოპირდაპირე მხარეს, რა თქმა უნდა, ეს იყო ალბათ ქურვების მთავარი თავშეყრის ადგილი და ნახეთ, აქ არის 8 საფეხური. 1 2 3 4 5 6 7 8 და აი აქ ნახეთ. აი აქ იდგა კათედრა. როგორ არის სამოჭრილი ხედავთ ხო? როდესაც თავი მომხსენებელი ალბათ სიტყვით აი აქ გამოდიოდა და აი დანარჩენი ადამიანები ესე უსმენდნენ. კიდევ მეორე ძალიან ძნელია თქვა რა რელიგიის მატარებლები იყვნენ აქ ადამიანები ეს ქურუმები ვინც იყვნენ ვიცით რომ მეოთხე საუკუნეში იყო ცეცხლთაყვანისმცემლობა იყო მაზდიანობა რომელიც შემოვიდა ერაინიდან და მართლა ძალიან კულტურული რელიგია იყო მაგრამ მანამდე იყო ქართლოსის საფლავის პატივისცემა როგორც ჩვენ მემატიანები ამბობენ ანუ ჩვენი პირველი რელიგია როგორც ამბობენ ხო იყო ქართლოსიანობა თუ შეიძლება რომ ასე ითქვას შესაძლოა სწორედაც ამ რელიგიის წარმომადგენლები იყრიებოდნენ აქ არ ვიცი თავი ძალიან ძელი საფქმელია ეს უკვე არის რომაული ხანა ანტიკური ეპოქა შეხედეთ როგორი კესონებია როგორი ტექნოლოგიით არის შესრულებული ეს სამუშაოები და აი ესეთი გადახურვა ხდება ძალიან ბევრი უფლისციხეში ჩანს რომ ამ დროს არის უფლისციხის რაღაც არ ვიცი კულტურული აფეთქება თუნდაც შეიძლება ესეთი რაღაცა ვთქვათ სხვათაშორის ამბობდნენ რომ აი ეს ტერიტორია და ეს იყო თეატრი უფლისციხის და მაშინ იყო თეატრი თუმცა ესეც რა თქმა უნდა როგორც ყველაფერი უფლისციხეში არის სადაო ნასმი და ყურადღება მიაქციოთ რომ ეს აქ არ თავდებოდა ეს კლდე ეს კიდე იქით იყო გაგზელებული დროთა განმავლობაში დაინგრა ეს ჩვენ და სამწუხაროდ სამწუხაროდ ხედავთ რომ უფლისციხის დიდი ნაწილი არის დანგრეული და უფრო მეტად რო არ დაზიანდეს ამას სჭირდება მოფრთხილება და მუდმივი კონტროლი აი რასაც ხედავთ სხვათაშორის ეს არის ქარის საზომი ანუ აი ეს აპარატი ზომავს ქარის სიჩქარეს და ქანების გამოფიტვის შესახებ გვაძლევს ინფორმაციას უფლისციხის გადარჩენის პროექტი გააკეთა ამერიკის საელჩომ 9 მილიონ დოლარზე მეტი ჩაიდო იმაში რომ ეს ბრწყინვალე ძეგლი ჩვენ მომავალ თაობებს შევნარჩუნოთ. აი ეს არის უფლისციხის ცენტრალური ქუჩა. ნახეთ, ნახეთ უძველესი კიბეები რომელსაც ახლა მიაუდივა. და მიუყვევი გზას კიდევ ზევით. არ შევიძლია რომ აი აქ არ შეგიძვე და არ დაგათვალიერებთ ეს ბრწყინვალე ადგილი. ეს ადრე რა თქმა უნდა ქრისტიანობამდე იყო წარმართული ტაძარი და იდგა 4 ბუდზე, აი ნახეთ, 1 2 3 4 ეს არის დარჩენილი. თუმცა ქრისტიანობის შემოსვლის შემდეგ გადაუკეთებიათ ეს და ეს გადაკეთა სამნავიან ბაზილიკად. მაგრამ აქ მე ყველაზე ძალიან რა მომწონს, რა არის შენ საინტერესო? ბუდიზურა. აი ეს არის ხარო, ანუ საპატიმრო. ადამ დამნაშავებს აი აქ ღვიძლიან ხოლმე. რითია როგორ ხდებიან ეს არის ხარო ხო? აი ესეთი ფორმა აქვს, ანუ ნელ-ნელა ფართოვდება, ფართოვდება, რაც უფრო დაბლა ჩადის, რომ ადამიანმა გაქცევა ვერ შეძლოს. სხვა ორმოები როგორც არის ხოლმე, მაგალითად, სხვადასხვა ნიუტების შესანახი, სხვადასხვა სარჩო საბადებელის შესანახი, აი ესეთი ფორმისა არ გეთდება, ამიტომ ეს ნამდვილად არის უძველესი საპატიმრო. აი ამას ახლა თამარის დარბას ეძახი, რა თქმა უნდა, ამას თამარებთან არაფერი კავშირი არ აქვს, თუმცა ისი განსაკუთრებულობის გამო დაარქვეს. შეხედეთ ამასაც აი განსაკუთრებულ ჭერს მინდა მიაქციოთ ყურადღება როგორ არის შესრულებული. ეს არის რა თქმა უნდა კლდეში გამოკვეთილი ყველაფერი. ეს თავისთავად ხანდა გადახურული იყო ყველაფერი და ეს რომ დაინგრა აი ეს ქვები რაც არის ჩამოცული სწორედ არის აი ამ ჭერის გადახურვა. ასევე უძველესი აფთიაქი. ქვაში გამოკვეთილი საწნახელები შეხედეთ. 1 ესეც მეორე. და ნახეთ როგორ არის გაკეთებული, აქ იჭკლტებოდა ყურძენი და როგორ მოედინება აქ და როგორ ჩამოდის აი აქ უკვე წვენი როგორ გროვდება. ყველაფერი არის ქვაში გამოკვეთილი, ყველაფერი აბსოლუტურად. და მე თუ გითხოთ, ეს არის უფლისციხის, რა ვიცი, აი ყველაზე დიდი მშვენება. ეს არის დაახლოებით 1000 წლის წინანდელი საცხოვრებელი ოთახი. და ნახეთ როგორ არის შესრულებული და გაკეთებული, როგორ არის
გემონები თავის თაღები თან რაც თავარია ეს არის დაზიანებას გადარჩენილი მეტნაკლებად აღჭერია ჩამონგრეული რომელიც სულ წარმოდგენას გვაძლევს როგორ ცხოვრობენ მაშინ ადამიანები ნახეთ თაროები როგორ არის აკეთებული აი ეს არის თონე როგორ ხვდებით რომ ეს თონია ხო აი თონებს აქვს აი ესეთი წაგრძელებული საჰაერო მილაკები იყო ხოლმე ამაში ცეცხლსავთები ნახედა მიიღებდა თონე ჟანგბადს და ანუ აქ ცეცხლს იყენებდა როგორც გასათხოვად ასევე მაგათ როგორც გამოსათხოვად ნახეთ საიდან ჩამოდიოდა შუქი ესეც ათქავდა შუქის წყაროა და ყველაზე მეტად მომწონს მე აი ეს პატარა ოთახი არ ვიცი ნახეთ რაღაცა ქვაზე გამოკვეთილი საწოლიც კი არის არა შეიძლება ბავშვი ოთახი იყო არა ეს ვიცის და რა თქმა უნდა საიდუმლო გვირაბი რომელიც უფლის ციხეს აკავშირებს პირდაპირ მდინარე მტკვართან სხვათაშორის ამ გვირაბს აქვს ძალიან საინტერესო ისტორია ეს იყო უკვე მეათე საუკუნე როდესაც აფხაზეთის მეფემ გიორგიმ თავისი შვილი კონსტანტი ქართლის გამგებლად დააყენა კონსტანტი მაშინ ქართლის თავადების წაქეზებით აუჯაყდა მამას გიორგი ქუთაისიდან ჩამოვიდა შემოარტყა ალყა უფლისციხეს რადგან კონსტანტი აქ გამაგრდა დიდი ბრძოლების მიუხედავად ეს ქალაქი ვერ აიღო თუმცა მერე ძალიან შეწუხდა თურმე კონსტანტი და შეავიწროა ძალიან გიორგი და კონსტანტი იძულებული გახდა რომ გაქცეულიყო უფლისციხიდან აი სწორედ აი ამ გვირაბიდან გაიპარა კონსტანტი და თვითონ დამალვდა მამამისს თუმცა იგი მაინც მამამისმა დაიჭირა და როგორ და საჯარო როგორ გონიათ მამამისშვილს რა თქმა უნდა თვალები დასთხარა მაშინ შუა საუკუნეების წესით და დაასაჭურისა კიდეც აი ესეთ ცევდიანი ისტორიას აქვს უფლისციხეს აი ეს არის უფლისციხე ეს მინდოდა თქვენთვის მომეყოლა ძალიან მოკლედ და თავი რა არის ხომ რომ ამ ბრწყინვალე ძეგლის შესახებ არის უფრო მეტი კითხვები ვიდრე პასუხები და ჩვენ არ დავიღალოთ ამ პასუხების ძიებისათვის.